იცოდა რომ დღეს რაღაც გაუხარდებოდა ბატონ კახაკუკავას და აი მისი სიხარული ახტა იგი არის კარგი ტელევიზიის ეთერში ჩემთან ერთად მე ბავშვობიდან ვიცნობ კახას ოღონდ კახას ბავშვობიდან შენზე დიდი ვარ მე მგონი 59 წლისა ვარ და შენ 5 წლით ერთი საარჩევნო ვადით ჩემზე უფროსი. კი ბატონო, და შენზე ადრე შევედი, ესე იგი პოლიტიკაში. ჩემზე ადრე შეხვედი, კი. კი ბატონო, კი. მე და კობა დავიწყე. 2003-დან, რომ პირველად პოლიტიკური კლიპები 2003 საარჩევნებზე გავაკეთე მგონი. არა, უფრო ადრე. უფრო ადრე? უფრო ადრე, კი. თვითმმართველობის საარჩევნებზე გავაკეთე. წეულიც იყოს, არ ვიტყვი, ვის კლიპებს აკეთებდი. არა, სააკაშვილი კაცო. აა, ესეა? არა. წეულიც იყოს, ხო? ფანჩატურში რო ზიხარ, იქ იჯეკი, რამდენჯერ იჯეკი? ნიშას პანჩატურში თუ შალოს პანჩატურში რამდენჯერ არ ქონდა განგრძობა დიდანაშაულის სახე რეციდივის სახე არ ორჯერ იჯექი ხო კი ვიჯექით იმ ნაწილში რაც შეეხებოდა მონაწილეობას ღებულობდით რაც შეეხებოდა კონკრეტულად საარჩევნო კოდექსს მაშინაც სუსვამდი მე ამას და ეხლაც ანუ რაიმე პოლიტიკურ ნაწილში ჩვენ არ ყოფილვართ მაშინ ვამბობდით ამას იქ რაღაც იყო თემები კი ბატონო მაჟორიტარების რაღაც პოლიტიკური თემები машину вам вам там мере არა რომ ჩვენ გვაინტერესებს კოდექსი და რატო გვაინტერესებს ესეც არ არის დიდი დასამალი მე წარმოვადგენდი იქ იმ პარტიებს და ჯგუფს ეხა ღიად ყველა დერიდებოდა ამაზე საუბარი მე ვამბობდი რომ ბარიერი უნდა დაიწიოს რომ ცირე პარტიებისთვის იყოს ადვილად გადასალახი და სხვა შორის ყველა ამბობდა ყველა ზერიდებოდა რომ აი ხო კახას დაუჭიროთ ხარ გეკონდა მარტო მე მეკე ანუ არ უნდა ეთქვათ იმით რომ მერკანტილურად ჩაუთვლიდნენ ხო არა ნუ ყველა პარტია ასე ამბობს თავის ამორჩევლის წინაშე რომ აი მე მაღალი რეიტინგი მქონე მე არ მალავდი ამას ეხა რომ ჩვენისთან და პარტიისთვის რომელსაც ეხა არა აქვს ეს მილიონები ბილბორდების სასაღებად და საკუთარი ტელევიზიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ბევრი ფული მე ვამბობდი რომ ჩვენთვის 3 და 5%-იანი ბარიერი არის დიდი პრობლემა შეიძლება კონდეს კიდევაც 3% მაგრამ აიღო 2.9 2.8 ჩვენ მაგალითად ორჯერ ავიღეთ 2.6 3%-იანი ბარიერსთან და მე ვამბობდი რომ დაიწიოს ეს ბარიერმა და დაიწია ჩვენთვისაც დაიწია კიდე ჩვენთვისაც კარგია და არ მომალავდი ამას მაგრამ მე მგონია რომ პარლამენტისთვისაც კარგი არის რომ სპექტრი უფრო რამდენად მრავალფეროვანი იქნება პარლამენტი მე ნახოთ იქნება ჩემი აზრი და რამდენად კარგი იქნება ეს საკეთება. მე ესეთ კითხვა მინდა კითხვით მინდა დავიწყო შენთან. შენ იყავი ოპოზიციაში სააკაშვილთან და შემდეგ ქართულ ოცნებასთან. სააკაშვილში სააკაშვილთან შენ ოპოზიციაში იყავი რომელი წლიდან? 2004 წლის მაისიდან. კი ბატონო. და ბევრი მოსვლიდან პარლამენტი აპრილში შეიკრიბა და მაისიდან ბევრი რამ ნახე ამ ოპოზიციონერებისას ბევრი ერთობა ოპოზიციური ნახე ხო ეხლა დააკვირდი ამ ოპოზიციურ ერთობას მსგავსება და განსხვავება რა არის ბიძინამდე ოპოზიცია მიშას და ეხლა უკვე ეს ოპოზიცია თქვა შორის ფიგურანტები თითქმის ერთ და იგივეა თითქმის კი კი ბატონო თითქმის ნუ ბევრი მსგავსება არის კი ო დავიწყოთ იმითი რომ ის ერთობა რომელშიც გულისხმობ შენ 2007-2009 წლების დიდი კოალიცია ის იყო რეალურად ერთობა აზანზარებდა ქვეყანას ერთი რომ აზანზარებდა 100000 ადამიანი გამოდიოდა ხო ეგ ძალკი პარადოქსი არის კიდე რომ ჩვენ ავიღეთ 2008 წლის იანვარში გაჩილაძე მაიღო 9.5 მილიონი ხმა და ქუჩაში გამოიყვანეთ 200000 კაცი და ხადია ამ ერთობამ აიღო 800000 და ნუ ქუჩაში 2-3000 კაცი იყო არჩევნების შემდეგ თეორეტორის მე ვფიქრობ რომ არის მეორე მიზეზი კი არც პასიონარი აი სხვა შორის ეგ საინტერესო მიზეზია წერდა ჩემი ავი დავარქოთ მეგობარი ყოფილი მეგობარი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი რომ რატო არ გამოდიხართო ქუჩაშიო ეხლაო და ხო აკლიეთ პასიონარობა იმიტომ რომ ეს ხალხი ცოტა სხვანაირი სხვა კატეგორია ხალხია და ნაცების ხარდამჭერები ნაცების ხარდამჭერები აი მათ რაღაცა მე ვფიქრობ რომ იქ ჩვენს 2007 წლის 7 ნოემბერს ახ ფოტოებიც ყველას აქვს ნახე იქ იყო კატეგორია რომელიც შუბლს უშვერდა იმასაც ბინკასაც რეზინის ტყვიასაც წყლის ჭაულსაც და იყო ეს პასიონარობა რა თქმა უნდა მეტი ვნება მოდი ეს ნებაც იყო მერე იყო მეორე მომენტი ეხა რომ ეს თავობა ჩემი აზრით მიშას კი არა თუ მაინც და მაინც რომელიმეს შევადარებ უნდა შეადარო შევარდნოთ ეს და რატო მიშას წინაამდე იყო არა მარტო პოლიტიკური მიუღებლობა იყო პირადიც რაც აი შევარდნოთ და შევარდნოთ როცა დაამხეს 2003-ში და ამ თავობასაც ვინ წყავს მოწინაამდე მათ შორის მე ირადად რომ ეხება იმიტომ არა. მიშას დროს იყო დიდი კონტინგენტი ხალხის და ეხლა სხვადასხვა ქართული ოცნების ყველაზე ერთგული ელექტორატი არის, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებს მიშა ცუდი პრეზიდენტი იყო თუ კარგი. პირადად მას შეეხენ ან დაიჭირა. ოჯახის წევრი დაიჭირა. ხო, ბევრი საკმაოდ დონება წაართვეს და კი, ეს არ არის რაღაცა რამდენიმე 1000, რამდენიმე 10000 მაინც არის. შეიძლება რამდენი 100000-ზე მეტიც იყოს ესეთი კატეგორია. და მათყავთ ნათესავები, მათყავთ მეგობრები. მათყავთ ნათესავები. მე ხვდება ძირითადად როგორც ყოფილი პატიმრები, როგორც მოკრიმინალო, ასევე მობიზნესმენი. აი, რომელიც არ შედის ღრმა პოლიტიკურ დე
დებატებში ხა ბევრი ყავს ხო ეს შეიძლება მიუღებლობა აქვს უბრალოდ პირადი არ უნდა ბიზნესი აქვს და ახსოვს ეხა რომ შეიძლება ბუღალტერიაში რაღაც არასწორად კონდეს და ამის გამო ექსი თვე გაატარო ის არის რომ ეს ვნება ზუსტადაც იქნება გამომდინარეობდა იმით რომ ყველა ოჯახში შეეხო მიშა ეს იყო ეს ვნება ბაშორი სააკაშვილი რასაც ამბობდა მე 2012-ის შემდეგ ბევრი რაღაცა სააკაშვილიც გადააფასე და მათ შორის აი სააკაშვილი რო ამბობდა რომ ჩემი გახდებული საგზაო პოლიციის თანამშრომლებიო დგანანო მიტინგზე ფაქტობრივად რაღაც ნაწილში შეიძლება ეს მართლაც ასე იყო მან ბევრი ადამიანის ცხოვრება გახადა გაუსაძლისი და ბედი შეცვალა უარესად 2003-ში გახსოვს შეინ პირადად მე მგონი არ ვიცნობდი მაშინ ერთმანეთს მაგრამ 2003-ში ერთად როცა ვიყავით ჩევორნაძეს პირადად მე არანაირად არ მეხებოდა და არ მგონია რომ პირადად შენ გეხებოდა ყველა თვლიდით უბრალოდ რომ ნუ აი მე ვეხებოდი პირადად ხო ნუ აუტანელი არის ახლა და მობეზდა და უნდა წავიდეს და ეს ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი ანუ განსხვავება თვითონ მეორე არის რაც უნდა ითქვას რომ ის ოპოზიციური ერთობა იყო ნამდვილად ერთობა რაღაცა სუბიექტების აქ ახლა გასაგებია რომ რა ერთობა არის აქ არის ერთი ძალა ნაციონალური მოძრაობა და მეცაც ვიტყვი ერთი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი რომელიც ფლობს ყველა აქტივებს იმ ოპოზიციაში ასე არისო გაჩიჩილაძე არისო იმ ოპოზიციის არც უპირობო ლიდერი და არც გაჩიჩილაძე არ აძლევდა იმ კოალიციას რეიტინგებს სააკაშვილის ბადრი პატარკაცვილი რომელიც აფინანსებდა ისიც არისო ისიც არისო ფაქტია რომ გაჩიჩილაძე მას მოუგო დაახლოებით 4-ჯერ თუ 5-ჯერ მეტი ფაქტია რომ არ ჩასვეს არ დააყენეს აფინანსებელი არ დააყენეს კი მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვა გვაქვს თუ ამ ოპოზიციაში ამ ერთობაში აბსოლუტურად განსხვავებული ადამიანები მოხდნენ რატომ დადგნენ ერთად მე გულისხმობ არა კოდექსის გარშემო საუბრებს არამედ შემდეგ კოალიციაში ხო შემდეგ ნუ ხო იყო მარტო გაგებით კოალიცია მაჟორიტარების ხო იყო მომენტი აი ამ კოდექსის მოლაპარაკებიდან რაღაც აი ამ ძალა კოდექსის შექმნამდე როცა ერთად ისე ვიკრიბებოდნენ. აი. მარტიდან ახლა. ეკაბესელია მაგალითად და ასე. ნინო ბურჯანაძე. რა მოიგეს პრაგმატულად? პოლიტიკა ხო პრაგმატული მეცნიერება. მაგ ყველაფერი უნდა ვთქვათ, ხო? არა, რა მოიგეს? რატო დადგნენ? ჩვენ მქონია მე ეხა ეკა და ნინოც შენ ისეთები დაასახელებს, სანაც მე აი იმ წრეში, ვინც იქ სანაც ადამიანური ურთიერთობები ხშირად მაქვს. ეხა ზურეკავთ, მირეკავენ. და ქონია ამ თემებზე საუბრები და მე ჩემი მოსაზრება მათთვის მითხავს ეკა ბესელიას ნებისმიერ და ისა ბურჯანაძის ნებისმიერი კადრი ბოკერიას გვერდზე. კი. ეს ხო არის კომპრომატზე უფრო მე დიდი კომპრომატი. კი, მეც გადავიღე ვიღაცამ საერთოდ ბოკერია რუსთაველის გამზირზე. იქით ხარეს მოდის მე აქით მოვდივარ, მაგრამ მე თქვენმა ეს რაღაცა შესაბამისმა სამსახურებმა 5000 სამსახურმა არა. Ну, თქვენმა გულისხმობ ფართო გაგებით მართველი პარტიის შესაბამისმა 5000 გაზიარება 10000 ის რა ქვია გააკეთეს და ისი რა თქმა უნდა კომპრომატი იყო. აა და ეს გავითვალისწინე კიდევაც. რა შეიძლება მე და ეკას ქონია საუბარი და ეკას თითქმის ისევე უყურებს ამ საკითხს მინდა გითხრა, ну შეიძლება უფრო ნაკლებად ტრაგიკულად აღიქვას ამას ვიდრე მე, თუმცა ნუ პრინციპში ისიც ამ ჩემს მოსაზრებებს იზიარებდა. ალბათ ნინოს აქვს თავისი შეხედულება ცოტა განსხვავებული. პრაგმატულად არაფერს მომწონს. აბსოლუტურად. ისეთ რა, მე გეტყვი ხა, რადგანაც საუბრობთ კონკრეტულად, ხა მე არ შემიძლია მოიწვიეთ ალბათო ნინო და მას შეეკითხეთ. მე შემიძლია, ჰა? დემაგოგიურად რაღაცებს იტყვის, ძალიან კარგად შეუძლია. ისეთ რა არის, შავა, ეხა ძალიან საუბარი რა. ანუ მე რის თქმა მინდა, იცი, მარტივად რო ვთქვა. როგორი ელექტორატი ყავდა ბურჯანაძე და სხვებსაც. ანტიმიშისტური, მოდი ესე ვთქვა, იმიტომ რომ ბურჯანაძეს რო გაუკეთა სააკაშვილმა, ბარე ორისთვის არ გაუკეთებია, თუნდაც ის წამები რა დღის როცა შვილს ეძებს, დაკარგულ შვილს ეძებს და ამას აჩვენებს კი ბატონო. თელ საქართველოს მიშა. ეს დაჭერაზე გაცილებული უარეს. საშინელი კადრები. შემდეგ ყავს პრორუსული, რომელიც მოიბა თავისი საქმიანობით, ხო? ეხა იძახის რომ მიშასთან ერთად შეიძლება თანამშრომლობა, აღარა ვარ მოსისხლენტრები, რომ უნდა გამოვნახოთ ენაო და ნატო არ უთქვას, მაგრამ ამერიკა რაღაცა ლოგიკური მიზეზი ხო უნდა კონდეს. ვიღა უნდა დარჩეს. რაღაცა ლოგიკური მიზეზი ხო უნდა კონდეს, არ ვიცი დამეთახმები თუ არა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ხელისუფლებამაც და მართულმა პარტიამაც გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ იქით ყოფილიყო ეს ხალხი და პრაქტიკულად, ну, აი ჩვენი სტანდა პარტიებს, მოდი არ ვიტყვი კონკრეტულად ნინოა თუ ეკა თუ ასე თქვა, იმ პარტიებს, რომლებიც ცალსახად არიყვნენ არც იქით და არც აქით, ასე თქვა, ჩუაშისტურ პარტიებს. შუა გაიკრიფა იყო 2012-ის შემდეგაც სახელმწიფო ადმინისტრაციის კურსი და განსაკუთრებით სამთავრობო მედიის და სხვა შორის არ ამარტო სამთავრობოს, აი პირობითად დავარქვათ ნაციონალური მოძრაობის მომხრე მედიის. მე მაგალითად ეთერში წლების მანძილზე ნოლი ვიყავ, იმიტომ რომ
სამთავრობო მედია მეუბნებოდა რომ გაგაშუქოს გვარამიამ, გვარამიამ მეუბნებოდა რომ გაგაშუქოს იმედმა, ანუ იმის გამო რომ არ მქონდა არც ერთი ასე ვთქვათ ამ ძალის ცენტრის მიმართ კონკრეტული აფილიაცია, იმ ხალხმა ეხა გვარების და სახელების გარეშე ვინცე გარჩევანი გააკეთა, როგორც ხედავ მე ასე ვთქვათ შესაბამის მედია ინფრასტრუქტურებში მიიღეს შესაბამის კომპენსაცია და რთულია პარტია მიარსებო მედიის გარეშე. აი მე მაგალითად 2018 წელს როცა შიგნით ქონია ხოლმე პროცენტ ნახევარი ავიღეთ საქართველოს მასშტაბით საპრეზიდენტო არჩევნებზე 3% თბილისში. ისე რომ არც ერთ არხზე არ გასულა ერთი წამი. ჩვენი ხა ეს მე ვფიქრობ რომ ჩვენი პარტიის ნოუ-ჰაუა და ყველა სამის გაკეთება უჭირს. ფანჩატური სამბები გვერდზე მოვიტოვოთ და შევხედოთ პოლიტიკურ ველს. პოლიტიკაში გამოსტილი კაცი ხარ და რაღაცები გინახავს და საკუთარ ტყავზე გამოგიზრდა ბევრი რამ. რასაც ეხლა და ცოტა ხნით ადრე, აი საარჩევნო კამპანია. მე კი არ ვამართლე, მე გეუბნები ახსნას ჩემეულო, რაღაც მიზეზი ხო ქონდა ადამიანმა რომ ესე გააკეთა. თორემ მე ქონია ამაზე საუბარი და იმიტომაც არ გადავდი უფრო გრძელვადიანი პერსპექტივის გამო რომ არის. კახა, ყველაფერი უნდა ემორჩილებოდეს არა ემოციას, არამედ პრაგმატიზმს. პოლიტიკაში ეს ყველაზე მეტად მე ძალიან პოლიტიკოსებს ძალიან კარგად ვიცნობ და ვიცი რომ მათი ყველა ემოციური აფეთქება ისეთი ბჭყალებში გიჟისაც კი თუმცა რატო ბჭყალებში როგორც არის სააკაშვილი ძალიან კარგად გათვლილი ემოციური ბჭყალებში ამო მქვევებია თუ შუა გაიკრიფა შენ შესაბამისად უნდა მოიქცე ესე გადაწყვეტეს ალბათ შენს გარდა მიკროპარტიებმა იმიტომ რომ ჩვენ თვალყურს ვადევნებთ გასაოცარ სურათს გუბასანიკიძე, რომელსაც ნუ აი რაღაცა მე არ მიყვარს მორალზე საუბარი, მაგრამ პრაგმატულად რო ვილაპარაკოთ, ხო? საერთოდ სხვა მრევლი ყავდა, აბსოლუტურად სხვა მრევლი წლების მანძილზე. ეხლა უბრალოდ იძულებულია რომ დავით გარეჯიძეც კი თქვას რაღაცეები, იმიტომ რომ პირველი ეგ უნდა გამოდიოდეს დროშით, ესეთი ოჯახიშვილი, ისტორიკოსი, ეგ უნდა გამოდიოდეს ქართული დროში. ეკლექტური არის რა თქმა უნდა. ეკლექტური შენ ეფემიზმი თქვი ეხლა. ეკლექტური არ ქვია მაგას. უნდა ითქვას რომ ეს არამარტო ნაციონალურ მოძრაობას ახასიათებს ერთი ინგლისკენ ერთი თხისკენ ეხა ქართულ ოცნებაშიც არის ბევრი ისეთი ხალხი რომელიც დღეს ნაციონალურ მოძრაობას რომ უშტით აგინებს ზოგი ადეიშვილის რეფერენტი იყო და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეკლექტურობა ქვია მაგას როდესაც ბატონო ლიდერები არ არიან ისინი ანუ ისინი უყურე გუბაზი არის სააკაშვილის სახე ისე მოხდა ისე გააკეთა ორივე სააკაშვილმაც და გუბაზმაც და აკეთხარეს ესეთი ნათელი გამოხატულება არის და თვითონ ეს ხომ სააკაშვილის გაკეთებულია ხო სააკაშვილმა ხო ანუ რას მეკითხები რატო გააკეთა ხო არის საქართველოსი სამწუხაროდ ეგ ძალიან ცუდია და ჩვენ ჩავრჩით აი ამ პოსტსაბჭოთა ჭაობში და ვერ გახვდით ლიტვა, ლატვია და ესტონეთი რა აქ ორი პარტია მოდივა თავრობა და ანტისამთავრობო კოალიცია ეს ცუდია ეს არ უნდა იყოს ესე და ამიტომ გუბაზისნაირი ჩემნაირი სხვანაირი იდეოლოგიური მიმართულებისთვის ადგილი არ ჩება აი მაშინ კლავენ ეს დიდი მედია არა აი მაგ ეთ მონსტრები ამ მიმართულებებს ყოფილიყო ეროვნულ ნიადაგზე გაერთიანებული ძალები რომლებსაც იმ დროისთვის არ ქონდა სახელი შერცხვენილი გუბაზიც ყოფილიყო თქვენი პარტიაც ვიღაცები კიდე და რაღაც მესამე ცენტრი შეიძლება არის არ ყოფილიყო, მაგრამ 10%-იანი რაღაცა იყო ამის ცდილობები. რატო არ გაკეთდა? მაგალითად, იმიტომ რომ ორივე მხრიდან იყო შალომ ტროლი დამოკიდებულება ნამდვილად გეუბნები. მე რო ავიღე 17% ნაძალადებში და ბევრისთვის შოკი იყო. საშუალოს ნაცებს ოპოზიციური პარტიიდან ჯერჯერობით ერთ-ერთი პრეცედენტი ჩვენ შევქმენით, როდესაც მოუგეთ. ბევრისთვის შოკი იყო. არა, ალეკომაც ხო მოუგო მერის არჩევნებზე? ალეკომაც მოუგო, რამდენიმე აწი, კი ბატონო, მოუგო. მერის არჩევნებზე უდუმაშ 2017-ში, კი, ნუ რაღაც აწილადებით მოუგო. კი ბატონო, გეთანხმებით. მაგრამ ამას მოყვა ორივე მხრიდან ტროლი დამოკიდა არც ალეკოს არც მე არც ბურჯანაძეს ჰქონდა ნუ მესამე ადგილი არა მეორე მაგრამ 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე მაგრამ დამოკიდებულება გინდოდა შენ შეგეკვნა იმათ დამოკიდებულებას ორი საიდან უნდა შეკვნა შეიძლება ეხა არ მითხრა რომ არ იცი საიდან უნდა შეკვნა ტელევიზია და ტელევიზიას თავი დაანებე ტელევიზიის გარეშე არა მე სხვა რამეს ვამბობ გაერთიანებულ აბოიმაში ხო სადაც გუბაზი კი არ არის აღამათქვა გაიგერეცახა ხო ნუ საგიძებს აი რაღაც ეგეთი ძალები რომლებიც იძახიან რომ ჩვენ პროქართულები ვართ ქართველები არის ეგეთ მიმართულება არის მეთქი არის მაგრამ მუშტარი ყავს ამ მიმართულებას ხო და მუშტარი კი ყავს ამორჩეველი მაგრამ კიდე ერთხელ გეუბნები რომ მედიის გარეშე და რაღაცა სპონსორის გარეშე და მოდი თქვა ღიად ქართულმა ოცნებამაც აირჩია ეგზა შუა უნდა გაიკრიფოს რაც ჩემი აზრით იყო შეცდომა რომ არ ყოფილიყო ეგრე ჩემი აზრით ნაციონალური მოძრაობის ობიექტური რეიტინგი სადღაც 10-დან 15%-ამდე ითამაშებდა. ვაშაძის 40% იყო ოცნების მიერ არჩეული ორპოლუსიანობის შედეგი. ქართული ოცნება მოიქცა ისე, მე მგონი ძალიან პრაგმატულად მოიქცა, იმიტომ რომ კი ბატონო, აჰა, მე სხვათა შორის ძალიან მომეწონა, როცა ქართული ოცნებიდან წავიდნენ
ის პირველი არჩევნების შემდეგ 2012 წლის არჩევნების შემდეგ წავიდნენ ის ძალები, რომლებიც ბოლოს აი ძალიან უტიფრად ტრაბახობდნენ, რომ ის მათ მოაგებინეს ბიძინა ივანოს, ხო იცი ვისაც გული. ე რა თქმა უნდა. ეს უნდა აი ეს შუაც უნდა გაკრეფილიყო, ხო? და დარჩა მართლა ის რაც დარჩა. კიდე ერთხელ ვიძახ, შენ აბრალებ ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ჩვენში ყველა პაქტია ეგა, ჩვენში რომ ვერ მოილაპარაკეთ რაღაც. აი, ჩვენშიც არის ეხა, ჩემში ყველაზე ნაკლებად, კი, არის ეგ პრობლემა. სხვა შორის, მაგ თემაზეც ხონია ჩვენ დისკუსიები გუბასთან კონკრეტულად არა, მაგრამ სხვებთან მე მქონია საუბარი. პრინციპში გუბასთანაც ხონია რაღაც პერიოდში, რომ მე მიმაჩნდა, რომ ღირდა მესამე ცენტრის გარისკვა, მაგრამ უტელევიზიო და უფლოდ სხვებმა ჩათვალეს, რომ არ ღირდა. და რა მიიღეთ? მიიღეთ საყოველთაო ჩერცხენელი გუბაზე, რომელიც შეიძლება იყოს პარლამენტში, მაგრამ ნუ კონდობა არანაირად აღარ აქ არავის. ხო იცი never say never, ეგ არ ვიცი რა როგორ ვინ შეიძლება. ანუ მე მესამედაც შეიძლება შეიცვალოს, ხო? იცი რა, ნუ მე მახსოვს, კი, ბევრი ხო შეიძლება. მაგრამ მე ის თქმა მინდა რომ ნუ მე ეგზა ავირჩიე და ძართულია, გეტყვი რა, აი ურთულესი არის შალ. შეიძლება რომ იცოდე ხ თუ კიდე ერთ დღეს მოდი და გადაიღე ჩვენი ოფისი, როდესაც უფულოდ უტელ პირადად რო ეხვეწები და ვეღრიჯები ამ ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურებს, რომ სადღაც 20 წამი გადაი ეხა სხვა პარტიებს როგორ აქვს? მე რომ მივდივარ სადღაც მეხუთე ბლოკში რომელიღაც პოლიტიკურ გადაცემაში და იქ რომ შეხვდება გაჯგიმული მაგალითად ვაშაძე ან პირობითად რომელიღაც სხვა ლიდერი, რატო ხვდები, ხო? ეხა იმიტომ რომ შეუძლია რომ გლიჯოს და მილიონიანი კონტრაქტები გააქანოს სადღაც. რთულია. აი არ არის ადვილი. თუ კიდე გავცვალოთ როლები, შექმენი პარტია, იყავი სააკაშვილის და ივანიშვილის ოპონენტი ორივეს და ნახავ როგორი რთულია. ხო გესმის რომ დაფინანსების მოზიდვა, ნუ პრაქტიკულად შეუძლია პირადი რაღაცით თუ ტელევიზიაში მოხვალ, ხო? ჰა? მერო პარტიაში წავა. იმედია რომ არ მომიწევს. რატო იცი რა კაი მიუნხიველი გამოვიდა და შენგან? რა გინდა? რა არ გაწუხებს? რა ამბიცია გაქვს? აა მე მაქვს ამბიცია, მინდა რომ საქართველოში, გვინდა რომ ჩვენ გავაკეთოთ თანამედროვე კონსერვატიული მიმართულება, პოლიტიკური ძალა, რომელიც ერთის ხრე ამ იდეებს და გაჩერდით, კაცო, ის იყო კონსერვატიული ანტიდისკრიმინაციული კანონი არის თქვენი მიღებული და ყველაფერი უბედურება. არა, ეს უყურებ. ტელევიზია, თქვენი ტელევიზია არის ლიბერალი, კონსერვატიული ტელევიზია, რომელსაც ლიბერალები აკეთებენ და ლიბერალურ მთავრობას ხელს რანაირად, კაცო, რანაირად აკეთებენ ლიბერალები, რანაირად. შალვა, მე თქვენ ხო ყველას კარგად გიცნობთ. თქვენ ხართ ეს, თქვენ ზიხართ იმ დისკურსში, იმ რაღაცა იმ ბოკერიას, ასე ვთქვათ, ლიბერალურ იმაში, პიროვნულად კი აგინებთ და ჩუმად კი იდეს ლაპარაკობ, შეიძლება რასაც მე ვლაპარაკობ, მაგრამ ხედავ რა არასწორია. შენ ვერცერთ მაგალითს ვერ მოიყვან, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ იგივეს, რასაც ბოკერია. ე, როგორ არის? ვერცერთ. ერთი მაგალითი ლიბერალური ფასეულობა, ნახა, თქვენ კონკრეტულად აი, აი ამაშია საქმე. იმ წუთში, როცა ერთ კონკრეტულ ბრალდებას არჩილ თავაკვაძე, მამუკამ დინარაძე, ირაკლი გობახიძე, ქართული ოცნების ლიდერ თქვენზე, ანუ ხა პოზიტივის ყველა გადაცემაზე საუბრობთ, პოზიტივიზე. კი ბატონო, პოზიტივიზე. პოზიტივის ვერცერთ მაგალითს ვერ იპოვი და გარდა ამისა, დაუშვათ, რასაც ქართული ოცნების ლიდერშიპი ამ ფსევდო NGO-ებს უშვება. საქართველოს პირობებში, ფსევდო NGO-ებს, ხო იცი როგორ არიან გადამტერებული. მოდი მითხარი, ვინ არის შენი მტერი და გეტყვი ვინ ახარ შენ. მთელი ეს ფსევდო NGO საზოგადოება. აი, კაი მაგალითი მოიყვანე. თუმცა სახალხო გამწველად ნახოთ ჯერ. ნახოთ. რეკლამა ნახოთ და მე სახალხო გამწველზე პოლიტიკურზე. პოლიტიკური რეკლამა სამწუხაროდ. უი, უი. აა. ნახოთ, ჩვენ აქ უფასო არის თუ არა? ფასიანი გავაი. აი. აგაც გექნება ვაშაძე ეხა. რა ვქნა ეხა? აბა წავიდა. თუ კაი ხალხი ხართ, რატო მიესი თხმა იმ სახალხო გამწველს, რომელიც ეხლა ყავსო, ცუდ სახალხო გამწველს მე ვიტყოდი, მიკერძოებულს და არაპროფესიულს. მე ვგმობ მას. ისე რა ვქნა? მე ასეთი კატეგორიული არ ვიქნებოდი. მე არ მომწუდი ცუდი არის თუ კარგი, ეგ ცალკე საკითხი არის. მე სხვა რაღაცის გამო თქვი შალვა, რომ ჩემი აზრით ქართული ოცნება კი არ მიდის იმ პირობითად ბოკერიას და სააკაშვილის რაღაც აი ამ ლიბერალური მეინსტრიმის წინააღმდეგ. არა, მე ცოტა გალაითება ვცდილობს, რა, იმ თლად ეგეთი ლიბერალები. არ ვიცი. ამიხსენი მაშინ, ამიხსენი მაშინ, რატო შეიძლება მოგიდეს ლუჯარიას დანიშნვა? და ისევე ის არასამთავრობოებიც ფიგურირებენ, როცა რაღაც სახელმწიფო კომისიები იქნება და ასე შემდეგ. რა ფიგურირებენ? ყველგან ყველა სამთავრობო კომისიები შედიან და ხა პარლამენტის მაშინდელმა თავმჯდომარემ ფაშისტები. ნუ ხა ეს კი კოპაკიძე და რა ყოველთვის ფაქტი გითხარი შალვა და სხვა ჩემია. ყოველთვის ანტიდისკრიმინაციული კანონიც ამ ხელისუფლება მიიღო, ვერ მიდის და ვერ ბედავს ეს ხელისუფლება. კანონი სხვა თემაა. იქ სხვა თემაა. შალვა, მე ხო ხა შენს გიცნობს, ბევრი საერთო მეგობარი ყავს და რასაც ეთერში ლაპარაკობენ, ნახევარი იგივეა რასაც ბოკერი ამბობს და ეთერში
ღმა, თქვენი ლაპარაკი უფრო ჩემ ლაპარაკს გავს. ბოკერია, რაც ლაპარაკობს იმასთან მიახლოებაში, როგორ უნდა. როგორ ეხა ლიბერალური ღირებულებები, სექსუალური უმცირესობები, მიგრანტები ხა ამ საკითხებში ქართული ოცნება რას მელაპარაკი ხარო არალიბერალური პარტია? და რა არის სწორი მიდგომა, რომ სექსუალურ უმცირესობებზე ძალადობა არ უნდა დაიდო? ანუ ანტიდისკრიმინაცია, ხა ნუ შეკავს საზოგადოებაში. ანტიდისკრიმინაციული, ანუ იყოს სექსუალური უმცირესობების კონკრეტული პრივილეგიები, ამ ხელისუფლება მიიღო კონსტიტუციაში. ოჯახის შესახებ. როგორც გამოსკიდვა მაქცოდეს კი. არ გააკეთა. უბრალოდ ეგრე კი სწორი იყო, მაგრამ ეგრე გამოსკიდვა მაქცოდეს. მეკი რა ეკნათ რა? ანტიდისკრიმინაციული კანონი იყო თუ არა კოჭის გაგორება ლიბერალების. ანტიდისკრიმინაციულ კანონში რაღაცები წერია, რაც ადამიანურ ენაზე ბევრისთვის არის მისაღები, რომ არ უნდა დაჩაგრო ადამიანი იმის გამო, რომ სხვა ეხლა მე წაკითხული მაქვს კანონი და ეგარ წერია, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაგ დეტალებში? არ შევდივართ მე გეუბნები. აი შენი შეხედულობა გქონდა. ჩემს შეხედულობა აქვს. მაგრამ რომ თქვა კონსერვატიული. კი ბატონო, სხვა ჩურს კიდევ ერთხელ ვიმეორე, მოდი უყურე ჩვენს ანალიტიკურ ბლოგებს, ანალიტიკურ გადაცემებს და ნახო რა აბსოლუტურად ანტი ფსევდო ლიბერალური მიდგომა გვაქვს. ჩვენ გავილაშქრეთ ძალიან ბევრი ნეოკოლონიალისტური გამოხტომების წინააღმდეგ, რომელიც ამ გოიმებს მართლა აქვს. კი, ვიცი. ჩვენ ვერჯვით ამ გამოვლინებებს და ჩვენ მოგწონს თავისუფალი, მიეკორძებული, მეტნაკლებად დიდარი, ჯერ დიდარს ვერ გახდებით დიდარი და ყველასათვის ღია ქვეყანა, როგორც უნდა იყოს საქართველო, თავის ტრადიციებით დაფუძნებული. ო, შენ თუ გახსოვს ნაცებს, ხო, გვარამიას და ვიღაცებს, რა რეაქცია ქონდათ, როცა ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ოჯახი მიყვარცო და ამას ავადმყოფობა უწოდეს და ჩვენ ყველანი ქართულ ოცნებას და ჩვენც, რომელიც ხარც უჭერთ ქართულ ოცნებას, ამის წინააღმდეგ სადაც დავიჭერთ იქ იმაშვებით, შანთავთ. მეტი რა ვქნა, უნდა გავაკეთოთ ეგ. ეხლა მოდი ასე ვთქვათ. ახალი ეპოქაა. ეპოქა იწლება საქართველოსიც, მათ შორის ბუნებრივია. როდი შეიძლება შენი აზრით აი ოპოზიციის ეს კლასტერი, ეს კლასი, იმიტომ ქართული ოცნება მოიგებს ამარჩენებს, მოიგებს გულისხმობს იმას, რომ შევთანხმდეთ იმაზე, რომ მინისტრთა კაბინეტის ფორმირებას დამოუკიდებლად შეძლებს. მე მეცაც ვიტყოდი, მაგრამ დაუშვათ ამ მინიმუმზე შევთანხმდეთ. როდის უნდა შეიცვალოს ოპოზიცია? როდის უნდა მიიღდნენ ოპოზიციაში მყოფი დიდი ძალები, დიდი მოთამაშეები შედარებით, რომ 100 არ გამოდის? არ მგონია რომ ამას ოპოზიციის ძირითადი მოთამაშეები მიხვდნენ. ჩვენ შეიძლება გავდეს ეს სიტუაცია დაახლოებით 2000 წლამდე, რაც იყო, როდესაც მაშინაც ძირითადი მოთამაშეები პოლიტიკურ ველზე, მოქალაქეთა კავშირი და აღორძინება იყვნენ გაკოტრებულები და ბაზარზე იყო მოთხოვნა რაღაცა პოლიტიკური სპექტრის განახლებას. აღორძინება კი არ მიხვდა თავის შეცდომას. ახალი ოპოზიცია მოვიდა, რომელმაც ჩაანაცვლა მაშინდელი მთავარი ოპოზიციური ძალა. ქართული ოცნება იყოს გაკოტრებული, როცა 2012 წლის შემდეგ ყველა არჩევნებს იგებს. ანუ შევარნაძეს ყველა არჩევნებს იგებდა შალო, ნული რო ქონდა რეიტინგი. ეხაც მეთოდები, ეხა ჩემი აზრი. ვინაყალდებოდა, ვინაყალდებდა ისმასაც გეტყვი. ეხა რომ მამ რამის ბატკნებია. გოგორიშვილი ეს სასწავლი. კიდე ჩამოგითვალა რომ დღეს საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეებს 90% არის იგივე ვინც მიშას ყავდა. ხო, მაგრამ ვიცი ეხა რომ სისტემურად. მაგრამ მე ხარ ყალდება, პირდაპირ გეტყვი ეხა ის გაყალბები. ესე ტექნოლოგია არ ყალდება, ვიგეთ რა. შენ რა ასეძახი გააჩნია? შენ ჩვენ გაყალბებაში ხო გულისხმობ ეგრეთ ძალადობრივ მეთოდებს, მაგრამ ძირითადი გაყალბება რაც არის მოსყიდვა და ფინანსური რესურსი რა არა ისა ცენტრალური პარკის შუქება თბილისისთვის არა რაშიო ცენტრალური პარკის შუქება უამრავი ორგანიზაციის საერთაშორისო ორგანიზაციის დასმა კარტოფილი არის მოსყიდვა და სოციალურად დაუცველები არის მოსყიდვა და მაჟორიტარი არ უნდა ხდებოდეს განათლების მინისტრთან ერთად გლდანის რაიონის პედაგოგებს და ყველა მაჟორიტარი ეს არის მოსყიდვა როდესაც ადმინისტრაციის არის გარკვეული ეხა რას მელაპარაკები შალო რა გარკვეული ხარვეზები მაგრამ ეს კიდეთ ხომ ეს არ არის გადამწყვეტი. ქართული ოცნება ხარჯავს თელი საარჩევნო ფინანსების 95%. სწორიც არის, დახარჯოს დაბარა. რატო არის სწორი, კაცო, საწყება. საშუალება. კანონს არ გვაქვს. აჰა, კანონსაც არ ხვევს ჯერ ერთი. მაგრამ ერთი წუთით, კაცო, ხარ ამ კითხვას რომ დაუბრუნოთ, სწორ კითხვიდან გამომდინარე კითხარი. პარტია რო იგებს, გასაგებია, მაგრამ იმიტომ იგებს, რომ აქეთ საშინელება ხდება ეს ეს ერთ-ერთი რესურსია, კი ბატონო, პერისკაცია გაგებული. სხვა შორის შევარნაძეს არ დამეთახმე, მაგრამ რეალურად ქვეყანაში უკეთესობისკენ შეიცვალა რაღაცეები. არა, მაგაში დაგეთახმები, რომ რაღაცეები შეიცვალა. ნაცების, არა, ბევრი რამ ნაცებისავით იჯდე. და უბრალოდ იზახა, რომ აი ყველაფერი სიბნელია, რომ მოვეკესით რაღაც ჯოჯოხეთში, რომ დედა გვეტირა, ესე არ არის. არა, არ ვიზახი ამას. არ ვიზახი ამას, ისევე როგორც არ ვიზახი იმას, რომ ყველაფერი უკეთესობისკენ. არა, არა, შეიძლება. ბევრი რაღაც არის, ვიღაცა ანუ ხალხს არაა განცდა, რომ უნდა შეიცვალოს ეს ხელისუფლება. აი,
საცოცხლო ამოცანა რო არის ხელისუფლების შეცვლა. და არა, ეგ რო იყოს, რა თქმა უნდა, გამოვიდოდა რუსთაველის გამზრზე 50000 კაცი, რომელიც არ გამოდის. ამაზე ვისაუბრეთ პირველ ბლოკში მიზეზებზე, მაგრამ მე სხვა რაღაცას ვამბობ. თავისუფალ ისეთი არჩევნები რო ჩატარდეს საქართველოს როგორც ტარდება ლიტვაში, ოცნება აიღებდა 20-დან 25%-ამდე. აი, ნაცები რამდენს აიღებდნენ მაშინ? ნაცები, რა თქმა უნდა, ნაცებიც ბევრად ნაკლებს აიღებდნენ. ან ეს პარტია წინ მუშტი მიცინას იდაყვი, ეგეთი ეგეთი სლოგანი ვერ აიღებდნენ. ეგეთი სლოგანი ევროპული საქართველოს სტრატეგია აღმაშენებელი პატრიოტთა ალიანსი ხვალ დილით რო ხელფასის გაცემა შეწყვიტოს მაგათმა ბუღალტერია პარტია აღარ იარსებებს. ეს არის თავიდან ბოლომდე ფინანსური პროექტები. ეს არის პრობლემა. ევროპული საქართველოს. ევროპული საქართველოს თავიდან ბოლომდე ყველა ადამიანი, ვინც მაგათ შტაბში და აქტივში არის, ყველა არის ხელფასზე და საკმაოდ მაღალ ხელფასზე. შედარებისთვის შალვა ნახე აუდიტის გვერდი აკრიფე თუ გინდა ეხლავე. შენთან ხო? ა? შენთან. არა, თლიანად აუდიტის სამსახურს არ. ა და შენთან შევიდეთ. ა გინდა შენ ჯერ შენთან უნდა შეხვიდე და იტირო და მე იმად გვერდზე უნდა შეხვიდე. 6 პარტია არის საქართველოში, რომელიც ლეგალურად მილიონ დოლარზე მეც ხარჯავს. კი, მილიონი ლარი გადაუხადა. მე ეტილავე ახლა 50000 ლარი. მილიონი ლარი გადაუხადა ვაშადეს რო და ერთ იმაში მარტო. ეს თეთრი ფული. არა, ერთ იმაში რა. ერთ ტელევიზიაში. ერთ ტელევიზიას გადაუხადა. ა რამდენი ბილბორდია ჩამოკიდებული, რამდენი რეკლამა ინტერნეტში. ა მიკროავტობუსებზე გავაკეთე ძლიერს ხო იცი ბოლო მოკონკილი ფულით 20 მიკროავტობუსი დადის ახლა ჩვენი თბილისში მოდექი უშიშოვე ხო და მითხრეს რომ ეგ 20 მიკროავტობუსიო გინ გაიკეთებია გინდა და 700 მიკროავტობუსი დადისო იმისიო ვაშაძისო და ხო და როდი შეიცვლება ეს მიდგომა მიუხედავად ჩემი აზრით შეიცვლება რაღაცა ასე თქვა არის ამარჩევნების მერე მაგალითად ამარჩევნების შემდეგ მე ვფიქრობ უფრო და ამას ხალხს ხელს შეუწყობს ეს 1%-იანი ბარიერი იმიტომ რომ რაღაცა სპექტრი ცირე რაოდენობრივად მაგრამ სპექტრი პარლამენტში გაჩნდება ისეთი 3-4 პარტია მათ შორის თავისუფალი საქართველო რომელიც მართლა არ არის არც ერთ პოლიტიკურ ცენტრზე და მე ვფიქრობ კარგი იქნება ეს ჩემი სურვილი არის ცოტა თლად ობიექტური რეალობა არ არის რომ ადგილობრივი არჩევნებისთვის რაღაცა მესამე ცენტრის პოზიცია გაკეთდეს. ანუ რისკმა მინდა იცი რომ აი მაგალითად ესეთ პარტია როგორც არის ბოკერიას პარტია და წლების განმავლობაში ხანაბარი კონკურენციის პირობებში ბოკერიას რეიტინგი იქნება 0-დან 1%-ამდე. და ეხაც ეგრეა. არა ეხა როგორ არის 10%-ია გაღებული თქვენი როგორ ხელისუფლების სასათბურე პირობებიდან როგორ ხდება აი ეხა კაი მაგალითი ბოკერიას კოჩა როგორ როგორ ხდება რომ ტელეკომპანია იმეჯი ბოკერიას ეცნობა არანაკლებად შეიძლება ბოკერიას ეცნობა ბოკერიას არ ინახიან ტელეკომპანია მედია მონიტორინგში სამთავრობო არქივზე აქ შეიძლება არა მაგრამ სამთავრობო არქივზე ბოკერიას არ იწევენ ბოკერიას მეგობარს არ იწევენ სერგი კაპანაძეს ხო იწევენ სად იწევენ არ იწევენ არა ვიცი ეგ ზუსტად განახებ მედია მონიტორინგი ხა გუშინ არ გამიკეთებია და წინა არჩევნებს მე განახებ და მე იწევენ შემეშალა არ შემეშალა წინა რაც წინა არჩევნებს რაც კრიტიკა აქვს მაგათ კაცო იმეჯის და ჩვენგანაც ნუ ეგ მართლა უსამართლობა, მაგრამ მაგაზე არ გელაპარაკები. ყურე. კიდე ერთხელ მომიწვია ერთი ცოტა ხანში და მოგიტა რა ამ ქაღალდებს. მე მოგიდა, მე გამოგიგზავნე, მაგრამ მე ამაზე არ მithქვამს, უყურე. როგორ ხდება ნორმალურ არა მარტო ევროპა, არამედ მე მგონი ყველა პარტიაში, ხო? კეზერაშვილი რო აფინანსებს ეხა ევროპულ საქართველოს, რას მელაპარაკები, რომ ეგ ხელისუფლების გარეშე ხდება? თუ არ მითხრა ეხა რომ ოთო კახიძემ რო შეწირა, ქაღალდზე რო წერია 30000 ლარი, ამოიღო და ის რა ქვია, თავის რა ქნას, როგორც მიშა ვითომ კეტავდა ფულს, ისე დაკეტოს? ან კრიმინალი არის ისა შალვა, არ შეიძლება. მე რას ქვია, უნდა აუდიტის მე ვიცავ კანონს ყველამ დაიცვას. არის მარტო კეზერაშვილი კი არ არის კრიმინალი, კაცო. და პარტიების დაფინანსების კანონი არის ასეთი იურიდიულად, რომ ყველამ უნდა 60000 ლარი შეცდოს. მეტი არ შეუძ. ყველა მიცის რომ ეს არის ტუფტა. და ყველა სწავს ვიღაცა მილიონერი, რომელიც ამ მილიონი მოაქვს ჩემოდნით, მე ამ ჩემოდნიდან აიღებენ და პარტიის წევრებზე ანაწილებენ 60000. მილიონერი არ ყავს გასაგებია. რომ იმთო არ გამწარებული ხო? იო არს არ იტყვი. კარგი, სხვა რამეს გეკითხები, უყურე. დამამთავრებინე რა. პარტია წარმოიდგინოთ რომ არის კომპანია, ხო? თანამოაზრეები შეიკრიბნენ და რაღაცა საქმეს ჩალიჩობენ. როცა ამ კომპანიის მართველობა წლიდან წლამდე აგებს რატო არ ხდება რომ ან პარტია დაიშალოს ან პარტიის წევრებმა უთხან იმათ რომ დავაი და ახვი ეხლა ანუ მოხდება ეგა თავისუფალი უნდა მოხდეს ჩემი მოთხოვნა არის ბაზარზე ამისი სხვა შორის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურმა გამოაჩინა ეს რომ არის 9 მილიონზე მეტი ამორჩეველი რომელიც არ არის საერთოდ ძირითადად აი ამ ძირითადი პარტიების არც ერთის მომხრე მეორე ტურზე მოვიდა ის ხალხი კონკრეტულად იმიტომ მხოლოდ რომ აი პირდაპირ ძახდა სალომეს მაგრამ აი ეს მოსაშვები არ არის მინიმუმ 9 მილიონი თუ 600000 კაცი იყოს სხვაობა. ეს ხალხი არსებობს და ეხა ბაზრის კანონი არის ეგა რომ აროცა არის მოთხოვნა გაჩნდება მიწოდებაც. რო იყოს რომ თავისუფალი მე ფიქრობ რომ შეიქმნება ახალი პოლიტიკური სპექტრი. განახლებული იმას რომ ჩამოიშლება ამ ხელმძღვანელობა ამათი კიდევ ამ
ფრუსტრაციის გამო რომ ვერ მოიგებენ, იმიტომ რომ ეხლა ისეთ კრედიტებს გასცემენ, რომ ეს ფრუსტრირება მოხდება აშკარად. ისინი რა, მიშას ჩამოსვლა კონკრეტულად მიშაზე თუ საუბრობ, მიშა ცოტა განსხვავდება დანარჩენი პარტიებისგან. მიშა არ არის ფულზე დამოკიდებული, ყოველ შემთხვევაში ძირითადად. სხვა ამბავია რა, ეხლა მიშაც უფულოდის მიშა იქნება თუ არა. მიშა სააკაშვილს მე არ მინდა სექტა და რაღაცა ყავს თავისი მომხრეები, რომელიც მას ნებისმიერ გაუკავებს. ნებისმიერ სხვა შორის საინტერესო არის ეს ამბავიც, რომ სააკაშვილის მომხრეები ძირითადად არიან ასევე კონსერვატორები, განსხვავებით ბოკერიასგან და სხვა ხალხისგან. და სწორედ მაძე გათვალა, როცა თქვა, რომ ბოკერია მაგალითად ეროვნული მოძრაობის ელექტორატის დიდი ნაწილი, ბატონი ზვიადის მომხრეების დიდი ნაწილი საკმაოდ სოლიდური თბილისში და სამეგრელოში და როცა მათ ვესაუბრები, აი ქალბატონი ბებია რო შეხვდება ხოლმე, სადღაც მოვა შეხვედრა და ბატონი არიან ეროვნულები. ყველაფერი ანტიერონული გაკეთდა. მე ვეუბნები ამას, რომ ქალბატონო მოგწონს, რომ მიწების გაყიდვა უცხოელებს არ მომწონს, ეს LGBT-ები მოგწონს, არ მომწონს, კიდე რაღაცებს მიგრანტები მოგწონს, ამ სააკაშვილს რატო აძლევს? უყვარს, ხო, სიყვარული ბრმა არის, ამიტომაც ყავს. ეს განსხვავებული ფაქტორია და ეხა ის რაც ხდება ვაშაძის, ბოკერიას, ხაზარაძის და ასე შემდეგ, ეს ძალიან არითმეტიკული ის არის, რა ქვია, ფინანსების ამბავი. ზუსტად სექტემბერში რაც გამოქვეყნდა რეიტინგი, ეს იყო ბილბორდების რეიტინგი, ვისაც რამდენი $2000 ბილბორდი ქონდა. ხაზარაძის შემთხვევაში ყველაფერი გასაგებია, საკუთარი თავის გადარჩენა უნდა და 60-ს თუ გაიყვანს ბედნიერი. კომარე, ხო ის ხო ისიც ხო გასაგებია, რომ ხაზარაძის რო ადამიანი ხმას მისცემს, მარშალის გეგმის გამო არ მისცემს ხმას, ხო? ხო, აი ხაზარაძის რატო უნდა მისცე ხმა ეგარ? იგივე მიზეზის გამო, რის გამოც ბოკერიას და ვაშაძეს და ამ პარტიებს. კერიას სულ სხვა ელექტორატი ყავს, კაცო. ხაზარაძეს რა. მოდი გამოვიდეს ერთხელ რო ჩატარდეს ისეთი, ხო იცი, ამხანაგური მატჩები რო არის, ხო იცი, ფეხბურთში ისე. რო ჩატარდეს ერთხელ ამხანაგური არჩევნები, რომელიც აი საბოლოო შედეგებს არ განსაზღვროს, მაგრამ აი ტესტ მატჩი რო ჩატარდეს, რომ ყველა პარტიას კონდეს რაღაცა X თანხა, დაუშვათ 500,000 ლარი. მოვიგებ არჩევნებს. ჩვენ გავაკეთეთ ასე ლუზერის პირველ ადგილზე. ფსიქოლოგიით მელაპარაკები, ლუზერის ფსიქოლოგიით მელაპარაკები. იმიტომ საარჩევნო პროცესის ან პოლიტიკური პროცესის უნიშნავესი ნაწილია დაფინანსების მოპოვება. შენ რო ვერ არა დაფინანსება, იძახი რომ აი პული არ ხომ, მაგრამ მაგარია. დაფინანსების მოპოვება სპონსორებისგან და ბაზარზე. არც ერთი პარტია არ იღებს ბიზნესისგან შემოწირულობას. ყველას ყავს პოლიტიკური სპონსორი. გავიგე, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში შენ გამოგდის ისე, რომ მე არ შალო, მე შემიძლია გოგო პირობა, ხო დავიწყეთ ამითი გადაცემა. მეც რო ერთ დღეს ან ბიზნესკენ, ან მიშასკენ გავაკეთო ის რაც ქვია, ის პროცედურა, მეც გამიჩნდება ეგ ფული. ეგ არ არის. მაგრამ ჯერჯერობით ვცდილობ დამოუკიდებლობის რამდენხანს გავძლებთ, არ ვიცი, მაგრამ ჯერჯერობით დამოუკიდებლობის, არა, გუბაზიქსაც არ დავადგენ, მაგრამ შეიძლება უბრალოდ რომ ასეთ ვითარებაში ვეღარ გადარჩე. ჩვენთვის ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი არის. ხო და, სწორედ ეს გარემოს არჩევნო, უფრო სწორად გულისხმობ, რომ აღარ არის ეს 5%-იანი ბარიერი და შეიძლება. ეს არის ერთადერთი პოზიტიური ცვლილება, რაც ხო აი ამ ბოლო 1-2 წელი და არის პრაქტიკულად პროპორციული არჩევნები. თითქმის პროპორციული არჩევნები არა. ხო, ну, ეს სისტემა თვითონ საარჩევნო სისტემა ნამდვილად ნორმალურის ფარგლებში ჯდება. შეიძლება ეხლა რა თქმა უნდა ყოველთვის თქვა რომ ამაზე უკეთესიც, მაგრამ სისტემაში პრობლემა არ არის, მაგრამ რაც შეეხება გარემოს, შანსი რა თქმა უნდა გვიჩ, შანსი შეიძლება ისედაც ჰქონდა, მაგრამ რეალური არის შანსი. 5%-ს ვერ გადავა. 5%-ი ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან გაგვიჭirdებოდა და სამის პრობლემური იქნება და ჩვენ სამის მიჯნაზე მე რო ეხლა ცოტა ახალგაზრდა და არ ფოფილიყავი, ორჯერ დამიწერეს ამთავრობის პირობებში 3%-იანი ბარიერის პირობებში 2.7 ეხლა. ცოტა არაჯამთელ ადამიანს შეიძლება იმპაქტის მიიღო. ხო და ნათელაშვილს მაგალითად ხშირად მოდი. ნათელაშვილს ადრე ქონდა ეგ როცა შევარდნადეს დროს ბარიერი რამდენიც იყო? 5 რო იყო ბარიერი, 6-7 რო იყო ბარიერი, 6-9 იყო და 5 რო იყო ბარიერი, 4-9 და მაგასაც მაშინ ახალგაზრდა გული ქონდა. მე არ მინდა ხა ამ ტელემაყურებელს რაღაცა ჩვენს მარტო პარტიულ სამზარეულოზე და იმაზე ვეწუწუნა, უბრალოდ ზოგადად ვიტყვი, რომ არის ეს პრობლემა საქართველოს. შენი როლი შემდეგ პარლამენტში, აი მოხდი პარლამენტში, არც თუ ისე დიდი შემოდგომით პირდაპირ თქვა და ნუ აი მარტო კაცი ხარ პრაქტიკულად რა. ჩვენი რაც არ უნდა იყოს შემოდგენილობა რამდენიმე ადამიანი, შეიძლება არც იყოს საკმარისი. მე ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი როლი გვექნება, შენ გახსოვს ის პარლამენტი, რომელშიც მე ვიყავ, იქაც არ ქონდა ჩვენ დიდი გუნდი, მაგრამ მე მგონია რომ პარლამენტის ასე ვთქვათ კონფიგურაციაში შესამჩნევი ვიყავით, იმიტომ რომ პარლამენტში ზუსტადაც ჩვენ საპარლამენტო პარტია ვართ. ჩემთვის ძალიან რთულია პირდაპირ ვიტყვი არასაპარლამენტო საქმეების კეთება, რასაც აკეთებ. ხო ეს მარშრუტკები დატვირთე, ბენზინის წაიღე, შეხვედრა, როგორ ხდება რა, რასაც აკეთებენ ეს სხვა, ჩამოიყვანე ხარაგაულიდან ხალხი თავისუფლების მოედანზე და მარნეულიდან, ეს პარლამენტი, საპარლამენტო პარტია და პოლიტიკური პოლემიკა, ეს ჩვენთვის რა თქმა უნდა ძლიერი მხარე არის და მე ფიქრობ, რომ ჩვენი აქციები სწრაფად გაიზრდება და შეუძლებელია ეს რეგულებებს მიაწერა. კონსერვატიული, ჩვენ გვინდა საქართველოში დაახლოებით იგივეს გაკეთება, რასაც აკეთებს ორბანი უნგრეთში, სალვინი იტალიაში, ლეპენი საფრანგეთში, თანამედროვე კონსერვატიზმი. არა ველური და რაღაცა. მაგალითად.
Are, euroskepticism, es imati specifiuri euroskepticism, modit ganusazvlot razgulis. Tu gulisqot liberalur ghirebulebs, ki. Lovod euroskepticism termini euroskavshiris miugeblo. Khoda, ekha sakartvelos kontekstje eksisuleli ari vingigebs da ra euroskepticism. Chven shemtkhovashe euroskepticism ki ara uprostorad ikneba, ro vtkot amas skepticizmi liberalizmisadvi. Chven midgoma aris zustad igive ra tsvashors katolikos patriarkhma tkva ertert epistoleshi ro chven dasavletisegan qvelaperi ukritiko da arunda miwigot. Ori stori postulatia ro არ უნდა მიიღო ყველაფერი, ანუ ბევრი რაღაც უნდა მიიღო და მეორე არ უნდა მიიღო უკრიტიკო. მაგას დასავლეთი არც თხოვს ხოთ შორის. ეს ნუ ეხა როგორც გეთახმები რომ გაბუქებულია, თუმცა ახლოზე როგორ არ თხოვს ეხა ანტიდისკრიმინაციული კანონი ძალით მე არის. ხო, მაგრამ გაბუქებული ბევრი რამე არის. მოდი პირდაპირ. გაბუქებელი არის, რა თქმა უნდა, იყოს შეუძლებელი არის. რომის პაპზე დიდი კათოლიკეები რო არიან, საქართველოს საკეთებს. არის და ეგ მართლ პარტიაშიც არის ეს ხალხი, რომელიც ცდილობენ რომ იქ აი ჩვენ ესე იგი ეხა უკვე ნაკლებად. შეიძლება კი ბატონო ნაკლებად ეგ კურსი აღებული არის ბოლო 2-3 წელი არის შეიძლება გავრილოვის აცრის შემდეგ მაგრამ მოკლედ გავრილოვის აცრას გავრილოვთან აი ძალიან ის არის რა გავრილოვზე დაინახა ჩემი ხელისუფლება დამოკიდებულება ასე თქვათ გარესამყაროსი როგორი იქნებოდა რამდენად იყო ორმაგი სტანდარტი იმიტომ რომ ეგრო გაგუკეთებინა ჩვენ მაგალითად ჩვენ კვერცხი რო ესროლეს იმას რა ხვიერთ დაიჭირეს ზოდ გამოვიდა ჩეხეთის ელჩი რომელიც მაშინ რაღაცა მთლიანად ევროპელი ელჩების სპიკერიო ეს ტერორისტული აქტი არისო კვერცხი ესროლეს პარლამენტის შენობაში კი შეჭრა კი რა თქმა უნდა ეს ორმაგი სტანდარტები ხელისუფლებამ დაინახა და ბევრი რაღაცა მოხდა ამ თვალსაზრისით გულისხმობ ამ გავრილოვის ამბავს რომ კი ბატონო ხო მოკლედ თქვენი პარტია იქნება კონსერვატიზმის ვოჩდოგი მოდი ესე ვთქვათ ხო კი ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ბმაში როგორც ჩვენი 80-იანი წლების ეროვნულ მოძრაობასთან ისევე ძალიან მნიშვნელოვანია ეს უნდა იყოს თანამედროვე. კონსერვატიზმი თუ იქნა ისეთი სახით რომ რაღაცა გაბურძგნული და რაც ხშირად არის ხოლმე ამასთან ასოცირდება არ მინდა ეს არის წამგებიანობა. რა განსხვავება პატრიოტთა ალიანსსა და თქვენ შორის? მაშინ ეგრე კითხო. რაი რატო უნდა მოხდეს? აკრალიანსება არ არის, ერთ პატრიოტთა ალიანსი არის ჩემი აზრით ხელისუფლების სატელიტი და არის ხელისუფლებას არაკრიტიკებს. და მე ვფიქრობ რომ კონსერვატიული პოზიციებიდან შეუძლებელი არის მოგწონდეს ეს ხელისუფლება ერთი-ერთი ეს ერთი მეორე ჩვენ გვაქვს განსხვავებული მიდგომა წარსულისადმი დაცხებული ზვიად გამსახურდიადან დაგრძელებული ედუარდ შევარდნაძის ეს მნიშვნელოვანი არის ყველა პოლიტიკური ისინი იყვნენ პირ შევარდნაძის მომხრეები და გამსახურდიას ოპონენტები ჩვენ ამის საწინააღმდეგოდ და არის მესამე კომპონენტი რომელიც შალვა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ გვინდა რომ იყოს კონსერვატიზმი აკადემიური არ შეიძლება თავისუფალი საქართველოს დეპუტატი გამოვიდეს და თქვა ახლა პარლამენტის ხომაზე რომ ეროვნული ბანკი ფულს იმაში რა ქვია რეზერვუარებში ინახავს და გახაკუგავა მუჰამედის თავმავალია ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს იმიტომ რომ არ შეიძლება ჩერგოლეიშვილი ან რომელიღაცა ლიბერალი სპიკერი მომავალი თაობისთვის იყოს უფრო პროგრესული და უფრო თანამედროვე და უფრო განათლებული ვიდრე რომელიღაცა არ მინდა პატრიოტთა ალიანსთან უჩავიციკლებით რომელიღაცა კონსერვატიული ძალა პირიქით კონსერვატიზმი უნდა იყოს და ისეც არის და წარმოჩენილიც უნდა იყოს როგორც უფრო აკადემიური არის მოსაზრება და მე თითქმის ვეთანხმები ამ მოსაზრებას რომ კონსერვატიზმის კონსტრუქციული იდეა არ აქვს პირიქით კონსერვატიზმი არის ძველი უარყოფითი კონოტაციით არ მომბობ ძველი ტრადიციული ღირებულებების შენარჩუნებისთვის ბრძოლა და ნუ რა თქმა უნდა მათი ადაპტირება რატო არ არის კონსტრუქცია ხო მაგრამ ეს არ ყველა როგორ არის რაღაცის შენარჩუნებისთვის ბრძოლა და რაღაცის დანგრევისთვის ან აშენებისთვის არის ორი სხვადასხვა აბსოლუტურად სოხედელობის მქონე ადამიანების საკეთებელი შალო აი თანამედროვე ეგეთ საქართველოში აი სწორად არ გადმოითარგმნება ხოლმე და მე იმიტომ ამბობ რომ ოცნება ლიბერალები არიან მეთქი რომ აი ევროპული კონსერვატიზმის რა არის ორი სამი ძირითადი თემა ხო უყურებს ისინი რასაც თქო პირველი მიგრაცია რომ მიგრაცია უნდა იყოს მეორე დამოკიდებულება იმპორტთან რომ იმპორტი უნდა იყოს შეზღუდული და ნაციონალური წარმოების პატერნალისტური მიდგომა პრინციპში ეს არის ორი ძირითადი პრაგმატური ამაზე არის დაფუძნებული მე სხვა შორს ევროპელი კონსერვატორები ნაკლება და ამ თემაში კარტოფილს იმასაც ეგ მიდგომა აქვს პატერნალისტური როგორ არის კაც თავისუფალი ვაჭრობის პატერნალისტური პატერნალისტური მიდგომა ეკონომიკისთვის არის იმიტომ რომ უარყოფითი სავაჭრო სალდო ეხლა არის ზუსტად იგივე რაც ნიშნავს დროს შეიძლება დაიხარჯო მაგრამ შედეგი იყო მინუსი დაიხარჯა ქართული სოფლის მეურნეობას აღორძინების ქართული მიყურებს ტონა ფული სტატი შენ მაგას რიტყვი რომ ქართულ ოცნებას არ აქვს პატერნალისტული დამოკიდებულება როგორ არ როგორ იყვით უამრავი ფული მილიონი შეიძლება რა გაიპლანა წარმოებები არსებობს რეალურად შეიძლება გითხრათ აი ნაცების ნარატივზე ზიხარ რა შეიძლება ციფრი თქვა ა ნაცების არა სახელმწიფო საქართველოს მთავრობის სტატისტიკის დეპარტამენტის ნარატივზე ზიხარ შეგძანდით უარყოფითი სალდო ჯი უარყოფითი სალდო რაც დატოვა სააკაშვილმა არის ზუსტად იგივე -5.3 მილიარდი დოლარი გასაგებია იმიტომ რომ ძალიან ინპორტია მაგრამ თელი რიგი მიმართულებები თელი რიგი რატო აშენებენ ცენტრალურ ავტომაგისტრალს ჩინელი მუშები და სინოჰიდრო
ქართველებიც აშენებენ. ქართველებიც აშენებენ, კი. მაგრამ შავი მუშა რატო ჩამოყავს იქიდან, რა ქვია, რომელიღაცა ჩინეთის პროვინციიდან. მეცაც გეტყვი. ქართველები უფრო მეტნი არიან მაგშენებლობაზე დასახმებული ვიდრე ჩინელები. ათასობით, ათასობით ქართველია. არა, არა, ათასობით არის ჩინელი მუშა, მარტო ბოლ. აღარ არის. როგორ არ არის, კაცო, წაგიყვან განახებ. წაგიყვან მე განახებ. მობილურშიც მაგ და განახებ. რა, ქართველს მანახებ, ქართველიც რომ მუშაობს, ვიცი? არა. მაგრამ ჩინელები მუშაობენ 1000-ზე მეტი, ანუ არა 1000-ით. ქართული წარმოება ემსახურება ქართული ну расაც საქართველოს ზედაზე შეიძლება ახლა რომ დასაქმებამ გაიწვია ბოლო წლებში და ადგილობრივი წარმოება მეტია ვიდრე იმპორტი არა მაგას არ გეუბნები მე გეუბნები რიტორიკა რო არის ქართული ოცნების გასაგებია ასე ვიგავი არ მისმენ ახლა მე გეუბნები შენ რომ არსებობს კონკრეტული მაგას გააცემები მაქვს აკეთებული ჩემი თვალით და ჩემი თანამშრომლების თვალით ნახე გადაღებული ნახე უამრავი საწარმო უამრავი მცირე თუ საშუალო საწარმო ეს ფული მეც მაინტერესებს მაგრამ ნუ გაჩვენებ მაჩვენებ გაჩვენებ აუცილებლად უამრავ ფილმს იმის შესახებ რომ ეს მუშაობს ფილმი არ საწარმო მაჩვენებ ჩავიდეთ და ვნახოთ ანუ უყურე როგორ არის ეს სახელმწიფო პროგრამები სტარტაპები სოფლის მეურნეობის დახმარების იაფი კრედიტი და ასე შემდეგ რეალურად აქვთ მილიონობით ასეულობით მილიონობით ფული გაცემული და ადამიანებს ძალიან კონკრეტულ ადამიანებს აქვთ ეს ამით დასარგებლი. ეს ზუსტადაც რომ პატერნალისტური მიდგომა არის საკუთარი წარმოება. შალვა, რიტორიკა რო იყო და შეიძლება მცდელობებიც ამაზე კი არ გეთახმები, მაგრამ ტრამპის პოლიტიკა რატო არის კონსერვატიული? რომ აგრძელა იმპორტი ჩინეთიდან და სხვა ქვეყნებიდანაც, შეიცვალა იმპორტ-ექსპორტის სალდო და პირდაპირ იმოქმედა ამ ხალხის დასაქმებაზე. ის საწარმო ის საწარმო სააგენტო შეიქმნა ამერიკაში ნაწარმი. ჯესეთი ამერიკული ფილმები იყვნენ გარეთ გასულები და ისინი დააბრუნა პირველ რიგში. ჩვენ არა ყავს სამწუხაროდ იმდენი ქართველი ბიზნესმენი რომელიც არა მარტივი არის ძალიან ეხა მაგალითად რატო იყიდება ყველა მაღაზიაში აზერბაიჯანული ჩაი არ მითხრა ეხა რომ მოინდომა იმ კაცმა და ჩაის ფაბრიკა ქართული ჩაიც იყიდება 2%-იც არ არის ბაზარზე 1.5 რაღაცა არის ბაზარზე შეიძლება ქართული 3000 ტონა არის ქართულ საქართველოსი ჩაის მოხმარება საიდანაც იყიდება ბაზარზე 50 აზერბაიჯანმა მოახერხა და გააიაფა იაფი პროდუქტი და ალიევი არის კონსერვატორი ეკონომიკის ტონო გააფორმა იმას ფული ფული ბევრი აქვს მოდი ასე თქვა და შეულია დონაციები ყველგან მოდი ამაზე ნუ იკამათეთ მაგრამ იმის თქმა მინდა რომ შენ ისე ხელაღებით იძახი რომ ეს ლიბერალები ეს ლიბერალები ზუსტად ვიცი მოლიბერალო მე არ უძახი რომ ეს ხელისფლება ფლანდ ლიბერ უკვე შეფთახდით რომ მოლიბერალოა ეს იგი არა თავიდანვე არა არა თავიდანვე ეს თქვი შალვა რომ ეთამაშებიან აი ეს ეთერის მიღმა მეუბნები კი ესე არის მაგრამ მაინც ცდილობენ რომ საჯდნენ შენ პარლამენტში და შენ არ ეთამაშო მე გახსოვს მე პირველად არ შევედივარ პარლამენტში და გახსოვს რომ იმ დროს მივდიოდი დინების წინაამდე როდესაც მე მგონი შენ ტელევიზიისთვის 2-3 სპიკერი არ ყავდა სააკაშვილის წინაამდე გახსოვს ეს პერიოდი ანუ არც ახლა მაგი არ გამიჭirdება მე მით უფრო არ მახსოვს ხო კარგი მოდი ჩვენ ძალიან საინტერესოდ ვილაპარაკეთ თითქმის 40 წუთი გავიდა კი მოდი შენ ამურჩეველს რომელიც ყავს პროცენტ დაგიწერა იმან ედისონ რასმერჩი ჯერ რა შენ არ არ ჩაუწერია ედისონ რასმერჩი მარ ჩამწერა ედისონ რასმერჩი შენ მოგწე 1% გუშინდელში არა კაცო ადრე შეიძლება იყოს რასმერჩი ჩატარა კვლევა მაგას ვეცნაცვალე თუმცა მაგრამ მე როგორ არის ეხა მოდი საერთოდ სოციოლოგიასაც შევეხოთ 1 წუთით თუ შეიძლება ეს არის ძალიან დიდი ფეიკი ძალიან დიდი უნამუსობა და აი ეს ცალკე მუხლი რო იყოს სისხლის სამართლის კოდექსში ეს სოციოლოგია საერთოდ სოციოლოგები 2012 წელს NDI-ს არჩენებამდე თვენახევით ადრე 15% NDI და IRI უბრალოდ მე აი ტრამპს უნდა მივწეროთ ეს ნუ უსინდისობა არის ეს უბრალოდ იმიტომ რომ უწერიათ პირველ ფურცელზე რომ 3% არის ცდომილება და 300 და 400% ეს არის უნამუსობა ედისონ რასმერჩი იყო ზუსტად როდესაც იგივე ბოლო არჩევნებზე საპრეზიდენტოზე აი რამამაძაღლობას ჰქონდა ადგილი რომ გამოაქვეყნეს რომ იგებსო 60%-ით ის რა ქვია ვაშეძე 8 საათამდე. და 8 საათის შემდეგ როცა უკვე აზრი აღარ ქონდა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა სოციოლოგია არის რეალურად ფსიქოლოგიური არის და 8 საათის შემდეგ როცა უბნები დაიხურა, მერე გამოაცხადეს სწორი. ანუ პირველი ტური, ხო? მერე გამოაცხადეს უკვე exit poll-ი სწორად გამოაცხადეს, რომ 60%-ით იგებდა ზურაბიშვილი და 40 ქონდა ვაშაძე, მაგრამ მანამდე მთელი ერთი თვე მეორე ტურში აცხადებდნენ, რომ 60%-ით იგებს ვაშაძე. რატო? ეს არის ფსიქოლოგიური იარაღი. მე თვითონ როდესაც ავიღე პროცენტ ნახევარი მთელ საქართველოში და თბილისში ავიღე 3% და ძირითადი გამოკითხვები თბილისში ტარდებოდა, არც ერთ გამოკითხვაში არ ვიყავ. არ ჩამსვეს. ამიტომაც ეს ედისონის, იფსოსის რა არის კიდე ისო სურვეიშენი და ასე შემდეგ, აი ხალხს მინდა უთხრა, ეს არის ტუფტა, არ დაიჯეროთ ეგა. არც ერთს არ გაურტყამს ჯერჯერობით, უნდა ენდო იმ გამოკვლევას, რომელმაც წინაზე ერთხელ მაინც გაარტყამს ბოლო ბოლო. ქართული ოცნება რომ მოიგებს და თავრობას რომ დააკომპლექტებს ეგ ვიცით. შენ მისცემ თუ არა შენს ხმას
ქართული ოცნების შენ როგორც ამბობ არც დაჭირდება ჩემი ხვა და არც ვაპირებ რომ მივწევ ჩვენ გვინდა რაც გითხარი მე რომ ჩვენ შევქმნათ ეს მესამე ასე ვთქვათ ცენტრი მამაღლა ნათქომი არის მაგრამ ასე ვთქვათ სეგმენტი სექტორი რომელიც მიზიდულობის ცენტრი დიახ ზუსტად და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ამას მოახერხებთ პლუს ჩვენ გვინდა რომ ამას ყველაფერს შევძინოთ რაღაც გარკვეული ეროვნულ კონსერვატიული ღირებულება და ამის წინაპირობები ჩვენ გვაქვს მე ვფიქრობ რომ ჩვენ გავზდით იმ შედეგს რაც საპრეზიდენტოზე მივიღეთ იმიტომ რომ ნუ ცოტა უფრო უკეთესად ოპერირებთ ახლა ამ საარჩევნო კამპანიის დროს თან გარემოც ანუ მე გულისხმობ კოდექსის გარემოც მაგალითად მაშინ ხო იყავით პოსტი საპრეზიდენტოზე ვიყავით და მე ვარ ყოფილვარ ახლა ვარ წესით ახლა არა მაშინ ინტერნეტში ვიყავით აა ინტერნეტში ვიყავით კი ბატონო მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის და ოცნების მომხრეებს მინდა მოუწოდო ხო შეიძლება ჩვენ ოცნების მომხრეებს ოცნების მომხრეები გიყვდები და მინდა გითხრათ რა თქვენ გინდა სხვაშორის დღეს იმეც ვაძლევდი დოლიძეზე ინტერვიუს ამ გარეჯთან დაკავშირებით და ქალბატონი მომიახლოვდა და ძალიან კარგად დაიწყო მე შეიძლება უყურებს ახლა ეთერს რომ ძალიან მიყვარხართ რომ ძალიან ქუჩაში გითხრე ქუჩაში ინტერვიუს რო ვაძლევდი მე ოცნების მომხრე ვარ მაგრამ აი თქვენ პირადად ხართ გიჭერთ შენ ხარ რომელიმე რაიონში მაჟორიტარი მე ვარ ვაკის რაიონში მაჟორიტარი დეპუტატი ოჰოჰო ესე იგი მაჟორიტარი ვერ გახდები არა ნუ ხა რეალობაში ხედე თვალებში არა მე არ მომობ რომ მაინც და მაინც გავხდები ხა საკმაოდ რთული არის საქართველოსი ორპოლუსიანი არჩევნები არის თუმცა თუ მეორე ტურში გადავედი დარწმუნებული ვარ რომ დიდი ოპერატორსებით მოვიგებ მეორე ტურში რა მეორე ტურში ვერ გადავხო ხო ეგ მეორე საკითხი არის გადავალთ თუ არ გადავალთ იმიტომ რომ ну моклиде кай ჯერ ინაგა ყველაფერს შეხარ ახალგაზრდა პერსპექტიული რა თქმა უნდა ჩვენ უყურებთ გრძელვადიან პერსპექტივაში ამას ჩვენი ამოცანა არის რომ ამ პარლამენტში შევქმნათ ჯგუფი პირველად რა ვიცი ძალიან დიდი ხნის შემდეგ რომელიც ღიად ჩუბჩუმად კი არა ოცნებასავით ღიად იქნება ეროვნული კონსერვატიული ფასეულობების დამცველი როდესაც მივა კახაგუკავა იქნება თუ გოგიწულაია თუ ვინც იქნება ჩვენი პარტიიდან და როდესაც იქნება საკითხის განხილვა ღიად იტყვის რომ არ უნდა იყოს არც ჩინელი მუშა საქართველოსში არც იმპორტზე ხელშეკრულებას ხელი თურქეთთან არ უნდა მოვაწეროთ და არც LGBT-ზე კომპლექსი არ გვაწუხებს და თუ ვიტყვით რომ ეს არ არის სწორი ანტიდისკრიმინაციული კანონი ვაიმე ამის გამო ეხა რა სიტყვის სოროსის ფონდი არ გვაწუხებს ეს კომპლექსები ბევრ რაღაცაში არ გეთახმებით მაგრამ შედგა საუბარი და ძალიან კარგი თქვენ უყურებდით კახაკუკავას და კიდე რა თავარია შალვა აი ბევრი ადამიანი ოცნებას და პრინციპში უბრალესობა ხმას აძლევს იმის გამო რომ სააკაშვილის ჯინი ჭირს აი ამ ხალხს მინდა უთხრა აი თუ მართლა სააკაშვილის ჯინი სამოღება და რეალური ჩვენ შევქმნით საგამოძიებო კომისიას პარლამენტში რომელიც აი თაროზე შემოდებულ საქმეებს ოცნებას ხოლმე მარტო პიარისთვის უნდა რო დადიხარ შეიძლება საგამოძიებო კომისია მაჩორ ბოკერიას ჩადებული დანაშაულებით დადიხარ ბოკერიასთან მე რა რატო დაჯექი მას როგორ შენ ამბობ ეგ ფოტოები გადაღებული მოხსნილი მაგ ეგ ბრალი მოხსნილი მაგ გადაღებული ეგ ფოტოები ეგ ნასამართლობა მოხსნილი ფოტოები შალვა ამიტომაც ჩვენ სამ კომისია ესე როგორ მე დაგმემიშა რა სქვია სულ არ გმოვდი შენ ძალიან კარგად გახსოვს რომ აძვანკა დაზვანკა მიშას წინაამდე 8 წელი თუ 9 წელი ოპოზიციაში ვიყავი მარტო მე სხვაები გახსოვთ ყველას ვასვასის ისინი პერიოდები ქონდათ და ეხა ჩემზე ეგ არის თქვის ამიტომაც სამართლებრივად თუ გინდათ იმ რეჟიმის და საერთოდ ყველა დამნაშავეების დასჯა თავისუფალი საქართველო იქნება ამისი ლობისტი პარლამენტში ეხა ისინი ოცნების დეპუტატები რომ მაგას არ გააკეთებენ ეგ შენ ვარ იცით ყველამ კი ბატონო მაინც ჯობდა რომ ფანჩატურში არ მისულიყავი. სხვა შორის მაგას მე არ უარყოფ და არც იყო ჩვენი ამოცანა ეგ აი რომ მიხვედი კადრი ფოტო იყო კი ეგ არის კი კადრი არის თორე ხა რეალურად ჩვენ ვიყავთ ქართული კი ბატონო მეთქი ხა ხო არ ვიტყვი რა იგივე თემა არის გარკვეული კაცი ხარ კი ბატონო ჯობდა მე სხვა შორის რამდენჯერმე არც მაგას არ დავმალო ვესწრებოდი ამ კონსულტაციებს როგორც ვთილობდი რომ როცა რაღაცა ნახევარსაც 40 წუთის შემდეგ კამერები რო ალაგდებოდნენ მე მივსულიყავ იმიტომ რომ საარჩევნო კოდექსში რაღაცა ჩვენი ინტერესი მქონდა და არ მისულა არ შეიძლებაოდა ამ დროს სულა ეგრე ასოცირდებოდა რომ აიმე იმის გვერდზე ზიხარდა. რამოდენიმეჯერ როდესაც მარტის შეთანხმებების წინ იყო აუცილებელი, აი ვცდილობდი და შეიძლება ნახო რომ მაინც და მაინც არც მახტებოდნენ ზეთ ტელევიზიები და არც ჩემს გაშუქებაზე თავს არ იკლავდნენ, მაგრამ მე ვცდილობდი რომ მაინც და მაინც არ მოხვედრილიყავ, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ხალხი როგორც პოლიტიკური პარტნიორები არ იყო მნიშვნელოვანი, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო და მაშინაც ვამბობდი და არც ახლა არ მომარალო რომ ის დაბალი ბარიერი ყოფილიყო რომლითაც დარწმუნებული ვარ რომ ეს პარლამენტი ძალიან მოიგებს და ამ ხალხს ოცნების და ნაცების გარდა კიდე რაღაც კახაკუკავა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი პარტია თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარე